Arasamtaurobo organizatsiam Alianse Okros Atsmisma 1 tsliani mushaoba sheajama. Prezentatsia sazeimo vitarebashi gaimarta. Moetsvel stumrobs matis proektebi gaatsnes, romelits dapuznebis dghidan ganakhortsieles. Organizatsiis srul dafinansebas biznesmeni Nodar Korsantia uzrunoqobs. Organizatsiam 30-amde pedagogsa da skolamdeli samzrdeo daatsesebulebis, aghmzrdelebs, romlebmats inkluziur temaze treningebi tsarmatebit gaiares, sertifikatebi gadasts. თავის საქველმოქმედო აქციებს აგრძელებს და ეს არ ნიშნავს იმას, რომ ამი დასრულდა ჩვენი საქველმოქმედო აქცია და მე აგრეთვე მინდა უთხრა ყველას, რომ გავერთიანდეთ და ერთად ვაკეთოთ ამ ქალაქში კეთილი საქმეები. დეკემბრის თვეში ქალაქ ბოდში ალიანსის ხელმძღვანელობით ჩატარდა ტრენინგი ინკლუზიურ ბავშვებასთან დაკავშირებით და ამასთან დაკავშირებით დღეს ვინც გავიარეთ ეს ტრენინგები და წარმატებით ჩავაბარეთ გამოცდები, გაგვირიგეს სერტიფიკატები. Კარგი იქნებოდა ასეთი ტრენინგები, რომ სისტემატიურად გაკეთდებოდა და მასეულები გათვითნობერებული იქნებოდით ამ ტრენინგებით. ეს ღონისძიება ემსახურება უნდა შეზღუდულ ბავშვებს. ამ ღონისძიებიდან შემოსული თანხა მხოლოდ მათთვის დაიხარჯება. ეს არის ძალიან დიდი სიკეთე და ძალიან დიდი საქმე და მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ჩემი პატარა წვლილი შემაქვს ჩემი სიმღერით და ვიმედოვნებ, რომ ასეთი ღონისძიებები მრავალი იქნება და კიდევ მივიღებ მონაწილეობას. Alliance Okros Atsmisis წარმომადგენლებმა სამ უნარ შეზღუდულ საჩუქრად ეტლი, ხოლო ფოთის სამშობიარო სახლს კი საჭირო ნივთები გადასცეს. პრეზენტაციაზე კონცერტიც გაიმართა. Არასამთავრობო ორგანიზაციის აქცია ორი დღის განმავლობაში გრძელდებოდა. ორგანიზაციის ხელმძღვანელის თია პელქანიას განცხადებით, შემოსული თანხა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვთა დღის ცენტრს მოხმარდება.